Vetos datlevamde Salome Zurabishvili mtsvavit gaakritikes mmartveli partiis sarmomadgenlebma prezidents pirdaper utkhres rom is opozitsiis dghis tsesrigit mokmedebs da mati lideri. Amastan gaakritikes 26 mayis gamokveqnebuli kartiistvis da polarizatsiashi daadanashavles. Neo Saakashvili Salome Zurabishvili, romelis represiebis qalbi gaertianebis da tsru evropulobis mesijebit mogvelina. Ასე დავახასიათებდი ომის ქარტიას, რომელმაც გააერთიანა ნაციონალური მოძრაობის კლასტერი თავისი დეკლარირებული თუ ლატენტური ნაცებით. და რამაც ოფიციალურად დაასრულა რევოლუციური სცენარების მოწყობის მცდელობები, რადგან რევოლუცია არ შედგა. მაშინ როცა ყველაფერი გააკეთე დესტაბილიზაციისთვის, ქალბატონო სალომე, ეხლა მოგინდათ არჩევნებამდე სტაბილურობით მისვლა? Ალბათ ყველაზე მეტი სანერვიულო მიხეილ სააკაშვილს აქვს. რომელსაც თურმე ქალბატონო სალომე ამდენი ხანი იმიტომ კი არ იწყალებდით, რატომაც ჩვენ და ზოგადად საზოგადოებას გვეგონა. არამედ არ იწყალებდით იმიტომ, რომ მისი ადგილის დაკავება გსურდათ. ულოცავთ ქალბატონ სალომეს ისტორიაში შევა, როგორც გზა და მორალაცდენილი ოპოზიციის ნეო სააკაშვილად. ფორმალურმა პრეზიდენტმა კანონზე ვეტოს შენიშნები არ გამოაგზავნა. სამაგიეროდ ცდილობს საზოგადოებას წარუდგინოს ქვეყნის გადარჩენის გეგმა, რომელიც ჩანასახშივე იმდენ ტყუილ შეიცავს უტოპია მისი რეალურ პოლიტიკაში შესრულება. რითაც პირდაპირ მტკიცდება, რომ ეს დოკუმენტი მხოლოდ ფასადურია და ეს პროტესტის მქონე მოსახლეობის მოსატყუებლად კეთდება. შეუძლებელია ნაცებს მისცე ძალაუფლება და მათ ეს ერთ წელიწადში უკან დაუბრუნონ. მოგეხსენებათ, დამოუკიდებლობის დღეს საყოველთაო ზეიმია მთელი საქართველოსათვის. ასეთ დღესაც კი ზურაბიშვილმა საზოგადოება ორად გაყო და მისი აღნიშნა ცალ-ცალკე გადაწყვიტა. იგი გახდა პოლარიზაციის გაღრმავების იარაღი ამ ქვეყანაში. გუშინ სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო მდივანმა დაადასტურა ის, რასაც მთელი ეს კვირეები ვამტკიცებთ. იმიტომ არ უნდა მიიღოთ, რომ იმიტომო. ეს ფაქტობრივად არის აღიარება მთელი ამ კვირეების პროცესების. დეზინფორმაცია და აგრესია არის მთავარი არაევროპული ღირებულება, გამჭვირვალობა კი თანამედროვე დემოკრატიის ქვაკუთხედია. სალომე ზურაბიშვილის 6-წლიანი ვადა ნამდვილად ნეგატიურად ორიგინალური იქნება და ისტორიაში შევა შემდეგი დასახელებით: პრეზიდენტობიდან რეზიდენტობამდე. რატო? იმიტომ, როცა გლობალური ომის პარტია დარწმუნდა, რომ ზურაბიშვილს პრეზიდენტობაზე მეტად რეზიდენტობა შეეძლო, პირდაპირ უთხრა: სალო, ვერ შედექი პრეზიდენტად, გამოდგები რეზიდენტად. ზურაბიშვილმაც პასუხი არ დააყოვნა: პრეზიდენტის ფიქრები, რეზიდენტი ვიქნები. ასე შედგა გარიგება ზურაბიშვილსა და უცხოურ ძალას შორის. ამ დღიდან დაკარგა მან ლეგიტიმაცია ხალხისგან და შეიძინა უცხოური ძალებისგან. ზურაბიშვილმა ლეგიტიმაცია ხალხისგან დაკარგა, როცა კონსტიტუცია დაარღვია, როცა საკუთარ რეზიდენციაში თავისივე ამორჩეულ შეურაცხყოფა მიაყენა, როცა თავის ქვეყანაზე თქვა, რომ საქართველო არ იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, და ბოლოს ზურაბიშვილი, ვინც აირჩია იმ ხალხის მიერ არჩეულმა საპარლამენტო უმრავლესობამ, კონსტიტუციის დარღვევის გამო იმპიჩმენტი გამოუცხადა და ჰოი საოცრებავ, აქ კი უშველა რეზიდენტობამ და უცხოურმა ძალამ მაშველ რგოლად ნაც ოპოზიცია გადმოუგდო, რომელმაც მხარი არ დაუჭირა იმპიჩმენტს და ლეგიტიმაცია მისცა ზურაბიშვილს. ასე დაკარგა ლეგიტიმაცია ზურაბიშვილმა ხალხისგან და მიიღო ნაც ოპოზიციისგან.